დღეს კიდე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში. ჩვენ დღეს ვსაუბრობთ კოცნის ფენომენზე ხელოვნებაში. პირველ ბლოკში ჩვენ ვსაუბრობდით კოცნაზე ხელოვნებაში, ვიზუალურ ხელოვნებაში და ახლა უკვე ვისაუბრებთ კოცნაზე ლიტერატურაში და ძალიან საინტერესო სტუმარი შემოგვიერთა, თამარ შარაბიძე, მოგესალმებით, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი. მოგესალმებით. ძალიან მიხარია რომ შემოგვიერთით და ამ საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ. მოდით დავიწყოთ ზოგადად, როდის ჩნდება კოცნა ქართულ ლიტერატურაში და რა დაწვირთვა ქონდა მაშინ ამბორს? ჩემთვისაც ძალიან საინტერესო თემა იყო, იმიტომ რომ დავფიქრდი, არასოდეს მიმიქცევია ყურადღება პირველად კოცნას, სად შემხვდა ქართულ ლიტერატურაში. და ნუ რო დავიწყე ხა დაფიქრება, ჯერ ქართული მწერლობა იწყება ძველი ქართული ლიტერატურით. და სანამ ძველი ქართული ლიტერატურა შეიქმნებოდა, ითარგმნა ბიბლია და სახარება. და მთელი ბიბლია და სახარების მსოფხედველობა ქართულ ლიტერატურას ეფუძნება, ქართული ლიტერატურა ეფუძნება ბიბლიას და სახარებას. ამიტომ აი სწორედ იუდას კოცნა პირველი ამომიტივტივდა, მაგრამ ამაზე აღარ ვისაუბრებ, ისე კარგად წინა ბლოკში ისე კარგად განმარტეთ. აი მეორე მომენტიც არის სახარებაში, როდესაც იესო შედის ფარისევლის სახლში და მას დახვდება ერთი ცოდვილი დედაკაცი, რომელიც ფეხებს უკოცნის, ნელსაცხებლით უწმინდავს და თავისი თმებით ამშრალებს და იესო შეუნდობს მას და ფარისეველი ეკითხება, რომ შენ რანაირი წინასწარმეტყველი ხარ, როდესაც არ იცი ეს კალი როგორი ცოდვილია. და ძალიან საინტერესო პასუხია, საინტერესო სულიერად ღრმა, რომ შენი ვალი რო კონდეს, ერთს ბევრი და მეორეს ცოტა და შეუნდო, რომელი უფრო დაგიფასებდა. აი დაახლოებით ამას ეკითხება. ანუ აი აქ კოცნა არის გამოხატულება დიდი რწმენის, ამავე დროს თავისი ცოდვის მონანიების. და ნუ აი ეს ცოდვის მონანიების ფუნქცია და იუდას კოცნის ფუნქცია თავიდანვე შემოდის ჩვენს სოფხედველობაში. ეხა როგორ აი ეს თავის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ინტიმური მაღალი ფასის, მაღალი დანიშნულების მქონე გამოხატულება, რომლითაც შეიძლება ნებისმიერი ცოდვა გამოისხილო. ნებისმიერი ხო ცოდვა, მაგრამ სულიერებით უნდა მიუდგე ხა, რა თქმა უნდა, საქციელში გამომჟღავნდა ამ ქალის საქციელში და უფალს ეს არ დაემალებოდა რა. საერთოდ სულხან საბა განასხვავებს ამბორს და კოცნას. ის ამბობს, რომ ამბორი არის სულიერი, კოცნა არის ხორციელი. მაგრამ აი შემდგომ ძველ ქართულ ლიტერატურაში ეს უფრო თვალშისაცემია. აი ხვდება ამბორი გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში, ცნობილ ნაწარმოებებს დავასახელებთ. როდესაც გრიგოლის დედა ჩამოდის თავის შვილთან, დედა ფებრონიასთან ჩადის და შეატყობინებენ გრიგოლს, რომ ძალიან დიდი ხნის უნახავი ყავს დედა და სასწრაფოდ ჩამოვიდეს მასთან. გრიგოლი ჩამოდის და დედა ამბორს უყოფდა მასო და ამბობდა, რომ აი შვილო სანატრელო, რამდენი ხანი გავიდა და ეს დიდი ტკივილი, რაც შენი წასვლით მივიღე, ეხლა უკვე განელდა. აი ეს ამბორის ყოფა შეხვდა. რა თქმა უნდა, აქ არის ამბორის ყოფა, დედაშვილური სიყვარულის გამოხატულება. ჩვენ არც ვიცით ახლა როგორ უყოფდა ამბორს ხელზე, კალთაზე, სასულიერო მოღვაწეს ძირითადად სახეზე არ ემთხვეოდნენ ხოლმე. ეს არა ჩანს ტექსტში. მაგრამ აი ასევე პარალელურად მამათა ცხოვრებაში ჩდება სიტყვა კოცნა. მაგრამ ეს კოცნა უფრო ხორციელთან არის დაკავშირებული. აი ამოვიწერე, რომელი ვიხილე კოცნასა ამიერ მეძავისა თანა, მერე არის დედაკაცისა კოცნასა. ანუ ხორციელებასთან არის დაკავშირებული, მაგრამ თვითონ ტერმინი კოცნა გვხვდება ასევე ძველ ქართულ ლიტერატურაში. ახლა საიდან წარმოიშვა? ცოტა რთული სათქმელია, მაგრამ ენათმეცნიერები ფიქრობენ, რომ კოცნა და კოცონი ერთი ძირისაა. ანუ აი კოცონიდან, გრძნობიდან მოდის გრძნობის გამოხატულება, ანუ კოცნა.
და დამწრობის წინაპირობა. დამწრობა ინტერცეცი ასოცირდება რაღაცა ვნებასთან, ასე ვთქვათ და ძალიან საინტერესოა. აი, შემდეგ ახლა საერთოდ გადავიდეთ საერო ლიტერატურაზე. Ну, პირველი რაც პირველი ვეფხისტყაოსანზე უნდა, სადაც ბრავლად ხდება. სადაც აი პროლოგშივე რუსთაველი განმარტავს რა არის სიყვარული, მე ახლა ამას არ შეუდგები განმარტებას და ამბობს, რომ სიძვა სიყვარული არ არის. ხვევნა კოცნა მტლაშა მტლუში განსხვავდება სიყვარულისაგან. და რუსთაველისებური სიყვარული არის შორით დაგვა, შორით ალვა, აი ამ განცდის გადმოცემა. მაგრამ მხოლოდ ეს არის? აი რუსთაველის პერსონაჟები რამდენად ამბორს უყოფენ ერთმანეთს, მოდით ესე ვთქვათ, რომ კოცნა არ ვეხმაროთ. თუმცა ყველგან კოცნა გვხვდება რუსთაველთან. ძალიან ხშირად. ესე იგი, ეს ხდება მისალმების დროს, ეს ხდება გამომშვიდობების დროს, ეს ხდება თაყვანისცემის გამოხატვის დროს. და აი ეცეთ რა, ახლა ამბობენ, რომ ხშირად გამიგია, რომ კოცნა უფრო დღევანდელმა დრომ შემოიტანა. არა, აი მე-12 საუკუნის პერსონაჟები სწორედ კოცნით გამოხატავენ თავიანთ გრძნობებს. მეფე კოცნის, ვთქვათ, ავთანდილს, როსტევანი კოცნის, ტარიელს, თვითონ მეგობრები ერთმანეთს ძალიან ხშირად კოცნიან და ამით გამოხატავენ. კიდევ არის ერთი მომენტი, რომ ხმალსაც კოცნიან. როდესაც აი ფრიდონი ბრუნდება ბრძოლებიდან და გახარებული ხდებიან მისი თანამოქალაქეები, იმიტომ რომ გადარჩა. და ამიტომ კოცნიან მის ხმალს, იმიტომ რომ ამ ხმალმა გადაარჩინა ეს მტრებისგან. აი კოცნა გვხვდება აი პირზე, თავზე, ხელებზე, ფეხებში, ბევრნაირი დატვირთვით. ბევრნაირი დატვირთვით. სიმბოლიკაზე რო ვისაუბროთ და მათი გამოხატულება სხვადასხვა ეპოქაში, სწორედ ახსენეთ, შეიძლება იყოს ხმალზე კოცნა, შეიძლება იყოს ხატზე ამბორი, შეიძლება იყოს ეს ორი ადამიანის ორი მეგობრის კოცნა, იყოს მაღალჩინოსნის ბეჭედზე ამბორი პატივისცემის ნიშნად, ასევე ხალხურ ლიტერატურაში თუნდაც მე-13 საუკუნის ქართულ ლიტერატურაშიც მრავალ ხდება არკოცნის შემთხვევაში და ასევე ფეხზე დაბიჯების, ხატზე და გადაბიჯების შემთხვევაში და აი ამ სხვადასხვა მიმართულებით კოცნის დანიშნულება და მათი სიმბოლიკა, რომელიც შემდგომ უკვე დღემდე მოდის კონკრეტული როლით. აი ყველაზე კარგად ისევ ვეფხისტყაოსანში ჩანს. ვეფხისტყაოსანში არის კოდები ჩადებული. ყველაფერზე პასუხი. აი ვაჭრები, მაგალითად, ფეხზე კოცნიან ავთანდილს, რადგან გადაარჩინა ისინი და მათი ქონება გადარჩა. ეს არის თავდაბლობის გამოხატულება, ძალიან დიდი. მეფესაც ხშირად ემთხვევიან ფერხთ. მაგრამ აი ხვდება ვეფხისტყაოსნის ბოლოს ნამდვილი სასიყვარულო კოცნის მაგალითი. ტარიელი გამოიხსნის ნესტან დარეჯანს, ბოროცას ძალიან კეთილმან გველი. ეს უკვე კულმინაცია. დამარცხებულია და ისინი კოცნიან ერთმანეთს აი ბაგეებით კოცნიან. ანუ აი ჩვენ ესე ტუჩებში კოცნას ვეძახით, მაგრამ და თან კოცნიან აი ძალიან დიდი ხანგრძლივი დროის განმავლობაში. კლა შეეწებნეს ხშირ-ხშირად ვარდნი, ბაგეთად პობილნი. და აი ეს ისეთი თავისუფალი ქმედება, ამას უყურებს ავთანდილიც, ამას უყურებს ფრიდონიც, ჯარიც იქვე ალბათ მეორე პლანზე. და ეს ცუდად არ აღიქმება. ეს არის სიყვარულით გამოწვეული და გამარჯვებით, უდიდესი გამარჯვებით გამოხატული კოცნა, რომელიც რა თქმა უნდა არსად არ იმალება. ასევე ძალიან საინტერესოა ზღაპრების ფენომენი. მომენიც, იმიტომ რომ ზოგადად ზღაპრები არის დატვირთული სიმბოლოებით და იგივე თქვა ანტიკური ლიტერატურაც რო ავიღოთ ზღაპრები, სადაც კოცნა რაღაცნაირად გამოღვიძებასთან და გაცოცხლებასთან ასოცირდება. დიახ, აი შეიძლება, ისეთ ეს ზღაპრებში არ მიფიქრია მართალი რო გითხრათ. რაღაცნაირად მივიდა მეც თავში, რომ გეზი ამახსენდა თითქოს ფინალი ასეა, ხო, ყველა ზღაპრის. ხო, სიკეთის გამარჯვებით, რა თქმა უნდა, კოცნა უპირველეს ყოვლისა მაინც გამოხატულებ. თუმცა ეს იუდას კოცნა მოყვება და შეიძლება რაღაცა კოცნა თუნდაც ვეფხისტყაოსანში ცვიერებად აღვიქვათ. მაგრამ აი რაღაც მინიშნება
შეიძლება იყოს. მაგალითად, აი სიმბოლოზე მეკითხებოდით. ავთანდილი და ფატმანიც კოცნიან ერთმანეთს, მაგრამ ამ კოცნასთან აი სიტყვა ლაღობაც დამატებულია. იმიტომ რომ მათი გრძნობა არ არის სულიერი და აი ლაღათ ისინი საუბრობენ და თან კოცნიან ერთმანეთს. აი ავტორი თითქოს მიგვანიშნებს ეს როგორი კოცნაა. ხო. საინტერესოა რაღაცა პერიოდში განსაკუთრებით საქართველოში და ჩვენს რეგიონში ცენზურის საბჭოთა მენტალიტეტის და რიგი მიზეზების გამო არამხოლოდ კოცნა, არამედ უბრალოდ თავისუფლებაზე საუბარიც კი აკრძალული იყო. შესაბამისად, თუნდაც კოცნის ფენომენი, თუნდაც ჰამბურის ფენომენი არ განიხილებოდა ისე თავისუფლად, ახლა როგორც თქვენ საუბრობთ და როგორც ჩვენ გვაქვს უფლება, რომ თუნდაც ღია ეთერში ამ თემაზე ვისაუბროთ. როდის ბრუნდება ეს თავისუფლება და რა გზას პოულობენ, ვთქვათ, რომანტიკოსები, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც იწყება პირველი ზეწოლა რიგ აკრძალვებზე. როგორი არის პროზაში, როგორი არის პოეზიაში გამოხატულება კოცნისა, რა დანიშნულება აქვს, როგორ მალავენ, როგორ ნიღბავენ ამ ამბორს, არის თუ არა სხვა სინონიმებიც, რომელსაც იყენებენ და როგორი არის, თქვა, კონკრეტულად მე-19-მე-20 საუკუნის ქართული ამბორი. აი ძალიან საინტერესოა რომანტიკოსები ახსენეთ და რომანტიკოსთან ჩვენ თქვით რომ კოცნის სიმბოლო სინონიმი ამბორია, მაგრამ აი რომანტიკოსებთან ძალიან ხშირია სიტყვა გეკონები კოცნის მნიშვნელობით და რა თქმა უნდა ეს კოცნის თემა შემოდის რომანტიკოსებთან. ცენზურა ამ დროს არ არის, იმიტომ რომ ცენზურა მერე ჩდება მეორე ნახევარში უფრო, ესენი თავისთვის წერენ და ძირითადად სალონებში ვრცელდება მათი პოეზია და აღმოსავლურის და დასავლურის სინთეზია. აი ალექსანდრე ჭავჭავაძესთან ვარდო კოკობო, გეკონო, მიმონე მეწამლე წყულს, აი ეს გეკონო ძალიან გამოხატულია, მაგრამ შეიძლება მეტაფორულადაც იყოს თქმული. აი მაგალითად ყელსა დამსდვას ჯაჭვად გრიშრისა თმანი, ანუ შემოეხვიოს ყელზე, მაინც კოცნასთან არის ასოცირებული. ასევე გრიგოლ ორბელიანთან, ხო, წამს რომ ღაწვს ზედა დაგიკრია ნუშის ყვავილი, მაშინ მას ზედა დაკონების მკლავს მე სურვილი. დაკონება და ნუ ბარათაშვილის საყურეში ეს დაკონება არაჩვეულებრივად არის. თუმცა იქაც თითქოს ალეგორია არის და არა პირდაპირ იყოს რაღაც საყურის ამ მოძრაობაზე დაწერილი ლექსი, რომელიც მას ალბათ ჰიპნოსს უკეთებს და ბოლოს ასრულებს ვინსულითვისი ზედა გაკონას. ვინსულითვისი ზედა გაკონას. და ეს სულის დაკონება კიდევ სხვა რაღაცა არის ალბათ, არა, იმიტომ რომ ის ვერ უახლოვდება მას და მის საყურეს. დიახ, რა თქმა უნდა, ეს არის სურვილი, ეს არის ოცნება გამოხატული ამ ლექსში. ხა ბარათაშვილს აქვს ძალიან ბევრი სატრფიალო ლექსი, სადაც თვითონ სიყვარულის კონცეფციას განმარტავს ძალიან ფილოსოფიურად. აი ორი სიტყვით რომ ვთქვა, ეს არის მშვენიერ სულთა კავშირი. მაგრამ იქ კოცნა საერთოდ ნახსენები არ არის. მაგრამ აი აქ სწორედ როდესაც უყურებს სატრფოს, რომლის ყურზეც ეს საყურე თამაშობს, აქ სწორედ ფიზიკური სურვილია გამოხატული და რა თქმა უნდა ეს მარტო ფიზიკური არ არის, ეს ოცნება რაღაც ხატრულადაც ესთეტიზირებულია ეს გრძნობა, რომ სული თვისი ზედ და გაკონოს. ასევე რადგან პოეზიაზე ვსაუბრობთ, გალაქტიონიც უნდა გავიხსენოთ აუცილებლად. გალაქტიონიც, მაგრამ აი სანამ გალაქტიონამდე მივიდოდე ქრონოლოგიურად, მაინც მინდა რომ ჩვენი კლასიკოსები გავიხსენო: ილია, აკაკი და ვაჟა. საერთოდ ილია ალბათ გაგიკვირდებათ, რომ ილიაზე ვიწყებს საუბარს, იმიტომ რომ ილია თავის პიროვნულ გრძნობას არ გამოხატავდა ლექსებში, მაგრამ მას ჰქონდა სატრფიალო ლექსები, რომლებიც არ იყო დაბეჭდილი. იმიტომ რომ ილია იმდენად დიდი საზოგადო მოღვაწე იყო, რომ თვლიდა, რომ პიროვნული გრძნობა არ უნდა გამოხატო იქ, სადაც საქვეყნო სატკივარია უპირველეს ყოვლისა გამოსახატავი. მაგრამ აი პეტერბურგში, როდესაც ცხოვრობდა ილია, ძალიან საინტერესო ისტორია.
მას ალბათ შეუყვარდა ყოველ შემთხვევაში ლექსებში გამოხატა ცნობილი კომპოზიტორის პეტრე ჩაიკოვსკის და მისი ბიოგრაფიც პირველი კოხტა აფხაზი იხსენებს როგორ მიდიოდნენ ჩაიკოვსკების ოჯახში და ერთი ფრაკი ჰქონდათ და რიგრიგობით იცმებდნენ ხან ერთი ხან მეორე და ერთ ენაცლებოდნენ ერთმანეთს და სწორედ ამ ქალს მიუძღვნა ელიამ რამდენიმე ლექსი სს ჩილსას სს ჩაიკოვსკაიას ინიციალებით ну фикровდნენ რომ ეს არის სოფია ჩაიკოვსკაია. მერე გურამ შარაძემ დაადგინა რომ სოფია არყულია ჩაიკოვსკის შვილი, ყავდა საშას ჩაიკოვსკაია, ალექსანდრა ჩაიკოვსკაია და მოფერებით ეძახდნენ საშას. აი სწორედ ამ ქალისადმი აქ გამხატული ილიას ძალიან ესეთი გულწრფელი გრძნობები. მაგრამ თან ისიც როგორ არის? წუროდეს მაგრამ კრძალულებითა მე შენთვის კოცნაც ვერ გამებედოს. აი ნახეთ როგორი შეზღუდულია ის თავის ოცნებაში. კი, კოცნა უნდა და აი სხვა ლექსებშიც ლოყითა კოცნა მე მოგყარე შენს დიდ ბაღში ესეთი ლექსია და სხვათა შორის ფიქრობდნენ რომ ეს ლექსი მაინდამაინც ამ ქალს არ ეძღვნებოდა რახან დიდი ბაღი იყო ნახსენები და შესაძლებელია ის მიძღნოდა კოტე მარჯანიშვილის დედას, რომელიც ილიას კარის მეზობელი იყო და ამბობდნენ, რომ მამებს უნდათ, რომ შვილები დაქორწინებულიყვნენ. მაგრამ ჩემი ღრმა მოსაზრებით ეს ლექსი არ არის მიძღვნილი მისადმი, იმიტომ რომ პეტერბურგშია ზუსტად იმ დროს დაწერილი, როდესაც სოფია ჩაიკოვსკაის ლექსებს უძღვნის, სადაც კოცნა არის და დიდი ბაღი სწორედ გულისხმობს იმ ბაღს, სადაც არა მაინდამაინც ყვარლის ბაღს, არამედ იმ ბაღს, სადაც მათი პირველი კოცნა შედგა. იმიტომ რომ არ შეიძლება, რომ ერთ თვეში ჯერ ერთი გიყვარდეს, მერე სხვა გაიხსენოთ, რომელიც შენ თვალწინ არ არის. თუმცა ჩედ ბეიკერის სიმღერის ტექსტი არის, როდესაც ახალ შეყვარებულს კოცნის, რომელიც ერთ თვეში გაიხსნა, არასოდეს არ იქნება ის კოცნა ისეთი, როგორიც იყო. კი, ეს მეორდება, იცით, აი მართლა სიყვარულის წვავე გრძნობა, მერე უკვე როცა სათფოს ადრესატი იცლება, ის ლექსიკა თუნდაც მაინც მეორდება ახალი სათფოსადმი მიძღვნილ ლექსში. კაპტიონზე აკაკის ორი აკაკური ძალიან მოკლედ. აკაკის ჩემთან გადასავალში უწერია, რომ დედა ძალიან მკაცრი ქალი იყო და აი მხოლოდ და უკვირდა, რომ რატო არ ეფერებოდა და მხოლოდ მას შემდეგ მიხვდა, რომ დედა ჩუმად ეფერებოდა, როცა დაინახა თავის შვილიშვილებს ძილში როგორ კოცნიდა. ძალიან საინტერესო მომენტი. ანუ კოცნისგან თავშეკავებაც აუცილებელია ადამიანისათვის. და ვაჟაზე, აი სწორედ თქვენ წინა რესპონდენტთან საუბრობდით ღვთისმშობლის ხატის შესახებ თავის პირმშოს რომ ეფერება და აი ეს ხატი შექმნილი აქვს ვაჟას თავის არაჩვეულებრივ ლექსში ვარსკვლავი. იმიტომ რომ ვაჟა ქრისტიანულ ლექსებსაც ქმნიდა არა მხოლოდ მითოლოგიას და იესოს დაბადებაზეა. კლდის ეხში კოცნის ბატარას სხივმოფენილი ქალია. ბატარა იესოა, ხოლო სხივმოფენილი ქალი ღვთისმშობელია, ხო? აი რა შეეხება გალაქტიონს? გალაქტიონთან იცით, აი ესეთი ბევრია კოცნა, მაგრამ აი განსაკუთრებული დანიშნულების არ არის. მე მაინც გამოყოფდი გალაქტიონის ერთი ლექსია ღვინოს დააბრალებენ. იმიტომ რომ აი გალაქტიონის პოზა იყო სიმთვრალის პოზა, რომელიც თითქოს მას იხსნიდა იმ დროის სხვადასხვა კატაგლიზმისგან და აი ეს ლექს აი ამ ლექსში ძალიან კარგად იხატება დროც, რომელიც რა თქმა უნდა დამღუპველად მოქმედებს პოეზიაზე, კოცნაც ჩატებულია მასში და მისი სულიერი მდგომარეობაც. ო ძვირფასო, ჯვარზე მაგეს, გაქრა გიჟიოცნება. კოცნი, კოცნი მე შენს ბაგეს, მაგრამ რამე კოცნება. აი ესეთი აქვს და აი რა შეეხება ეროტიკულ პავლოიაშვილი. პავლოიაშვილი ეს მისი დარიანული დღიურები სავსეა, მაგრამ აქაც ეროტიკა არის
ძალიან ესთეტიზირებული, ძალიან მომხიბვლელი, ძალიან ლამაზი. ხო. და რა ვიცი, რომელი ერთი გავიხსენო. აი, ალბათ უფრო განსხვავებულია. რომ ჩემი კოცნა სიყვარული ხმაც ქართულია და აი თითქოს ქართული კოცნა არ არის ხო არ არსებობს მაგრამ აღიქვა რომ კოცნა შეიძლება იყოს ქართული და სხვანაირი განსხვავებული ალბათ საინტერესო აი სანამ დავასრულებთ ბოლო კითხვას დაგისვამთ თქვენ თუ გამოარჩევდით ქართული ლიტერატურიდან თქვენთვის ყველაზე ასე ვთქვათ დასამახსოვრებელ კოცნას ხო, გამოვარჩევ. ეს არის ტარიელის სურვილი რო ვეფხსაკოცოს. ეს მართლაც გამორჩეული კოცნა, არავის არ მოგხვლი ალბათ. სური არა, რატომ თუ სახში ყავს ცხოველი კი, მაგრამ ვეფხვი რომელიც კოცნა ჩვენ ცხოველებს სახში, რომელიც ასეთი ძლიერია და აი ეს არის სიყვარულის სიმბოლოა ვეფხვი სახე. ნესტანის სახეა და მის გამო კოცნა მომინდა ამბობს ნესტანის გამო და ეს მართლაც უცნაური კოცნა. ნამდვილად ძალიან დიდი მადლობა გქონდა ბატონო თამარ ძალიან საინტერესო საუბრისთვის და მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა. და მე ბევრი ვერ მოვასწარე მაგრამ არა. შემდეგ 6 ივლისს გავაგზავნებთ კლავას. თამარ შარაბიძე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი იყო ჩვენი სტუმარი ახლა ხანმოკლე რეკლამის დროა დღის კოჩში და ძალიან მალე დაგიბრუნდებით არ გადართოთ.